America mzada imushaos sakartvelos mtavrobasdan im reformebis ganxortselebis protsesshi romliskenats sakartvelos evrokomisiam mouzoda. Amis shesakheb saxmtsepo departamentis presspikerma ganatsxada Ned Price sheketva dausves informirebulia tu ara saxmtsepo departamenti Bidzneevanishvilis ojakhis tsavrebistvis Ukrainis mer datsebuli sanktsiebis shesakheb da konda tu ara ukrainul mkharestan konsultatsiebi am siastan dakavshirebit. Price is tkmit am saketze saubars ukrainul mkhares utmobs. Sheketva aseve shekheboda sakartvelos parlamentis randomime tsavris ganatsxada America s-a cartos omși გისმენიათ რომ ჩვენ არაერთხელ გვითქვამს ფიქრობ მე ეს თქვენთვის აქამდეც მითქვამს ჩვენ კვლავ მოწოდებულნი ვართ ვიმუშაოთ საქართველოს მთავრობასთან მაშინ როდესაც ის ახორციელებს რეფორმებს რომლებისკენაც ევროკავშირმა ამ შემთხვევაში ევროკომისიამ მოუწოდა ჩვენ გსურს ვიმუშაოთ საქართველოსთან ამ გზაზე და მის უფრო ფართო ევროპულ მისწრაფებებზე ჩვენ გამოვთქვით ჩვენი შეშფოთება რამდენიმე შემაშფოთებელი განცხადების გამო რომლებიც როგორც მოვისმინეთ გამომდინარეობს საქართველოს პოლიტიკური სისტემისა და ქართული საზოგადოების გარკვეული კუთხეებიდან ჩვენ გამოვთქვით ჩვენი შეშფოთება მთავრობის ზოგიერთი ქმედების გამო მთავრობის ქმედებებმა მათ შორის მნიშვნელოვანი დემოკრატიული რეფორმების შეჩერება მან უკუსულამ შექმნა უკუსლები მათ შექმნას უკუსლები ევროკავშირის წევრობისკენ ქართველი ხალხის მკაფიო უძლეველი სწრაფვისთვის და უფრო ფართოდ ევროატლანტიკური მისწრაფებებისთვის ამ ქმედებების გამო ჩვენ შეშფოთებულები ვართ რადგან მათ ასევე გააღრმავეს საქართველოს საზოგადოებაში პოლარიზაცია ევროატლანტიკური ინტეგრაციის ძირითადი საკითხების გარშემო გაერთიანების ნაცვლად არის პოლარიზაციის ისეთი დონე რომელიც არ არის ქვეყნისთვის სასარგებლო ეს არ არის სასარგებლო საქართველოს უფრო ფართო პოლიტიკური მისწრაფებებისთვის ყოველივე ამის თქმის შემდეგ ჩვენ ვრჩებით მოწოდებულები ვიმუშაოთ საქართველოსთან რეფორმების შესასრულებლად რომლებიც საჭიროა ევროატლანტიკური მიზნების მისაღწევად ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს აჩვენოს თავისი ერთგულება ევროკავშირში ინტეგრაციისადმი იმ რეფორმების გატარებით რომლებიც აუცილებელია ამ გზაზე წინსვლისთვის Ned Price is am განცხადებას გამოეხმაურნენ თბილისში. Ჩვიეს ქართული ოცნების დეპუტატებმა ენა შეერთებული შტატების თავრობას ევროკავშირს ის შეულაზღანდნენ და ის რაღაცებს ლაპარაკობდნენ რომ იქიდან რომ რეაქცია წამოვიდა და ფაქტია სულ იძახდი რომ ქართული ოცნება არათუ ცეცხლს ეთამაშებოდა მთელი ამ ხნის მანძილზე ცეცხლში ჰქონდა ხელები ჩაყოფილი და ვერ ხვდებოდა როგორ აზიანებდა ქართული სახელმწიფოს ინტერესებს როდესაც აი ესე რაღაცნაირი აგდებული ლაზღანდარული ტონით ლაპარაკობდა შეერთებული შტატების ელჩზე შეერთებული შტატებზე ევროკავშირზე დევანდომა ხელისუფლებამ შეუქმნა საფრთხე რეფორმების გატარებას ქვეყანაში რომ ეს არის უკუსლა რომ ამან თავისუფლო შეუქმნა საფრთხე ევროკავშირში ჩვენს მომავალს და რა თქმა უნდა კარგია როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენელი ზუსტად იმეორებს იმ შეფასებას, რაც აქვს საზოგადოებაში და კიდევ ერთხელ ნათელს ხდის ყველასთვის, ვის ეკისრება პასუხისმგებლობა იმაზე, რომ დღემდე არ გვაქვს კანდიდატის სტატუსი და სავარაუდოდ ეს თუ გააგრძელებს ქართული ოცნება ვერ მიიღებს. ჩვენი პარტნიორების ყველაზე უფრო მღრმა შეშფოთებას იმსახურებს სამი ძირითადი საკითხი, ეს არის პირველი ანტიდასავლური კამპანია, მეორე ეს არის საქართველოში რუსული ინტერესების გაძლიერება და მესამე, რა თქმა უნდა, ჩავარდნილი რეფორმები, მათ შორის მართლმსაჯულების კუთხით და სასამართლოს კუთხით, რომელიც არის ერთ-ერთი უფრო ყველაზე ნიშანდობლივი ინსტრუმენტი რეჟიმის და მათ შორის ხელისუფლების. Თუ არ იქნება რეფორმები, როგორც ამბობს სახელმწიფო დეპარტამენტი და უმაღლესი წარმომადგენლობა, რა თქმა უნდა, საქართველოს ძალიან გაუჭირდება ევროინტეგრაციის კონტექსტში წარმატების მიღწევა. Თუ ჩვენ ამოვიღებთ ციფრებს საქართველოს რეფორმების კუთხით, მაგალითად უკრაინასთან მიმართებაში, მაგალითად მოლდოვასთან მიმართებაში, დავინახავთ, რომ სურათი არის შემდეგი, რომ საქართველო ყველგან ყველა პოზიციაში არის დომინანტი და მოწინავე პოზიციაზე. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ რაღაც უკუსლაზე, ხალხის ნების საწინააღმდეგო მოქმედებაზე და ასე შემდეგ, ეს მგონია, რომ აზიანებს ზოგადად და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს, ვინ ვის აქვს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ვინ გამოხატავს ხალხის ნებას.